აქციები ბათუმში გრძელდება. აჭარის უმაღლესმა საარჩევნო კომისიამ შემაჯამებელი ოქმი მიიღო, რომლის მიხედვითაც აჭარის უმაღლესი საბჭო ორპარტიული იქნება. 21 წევრიანმა წევრია უმაღლეს საბჭოში 14 დეპუტატი ეყოლება ქართულ ოცნებას, 7 კი ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებულ ოპოზიციას, თუმცა როგორც ცნობილია, ოპოზიცია აჭარის საკანონმდებლო ორგანოში შესვლას არაპირებს. Სხდომას, რომელზეც შემაჯამებელი ოქმიში მიიღეს, უსკოში ოპოზიციის წარმომადგენლები პროტესტის ნიშნად არ ესწრებოდნენ. Პროტესტი იყო შენობის გარეთაც. ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრებმა უსკოს თავმჯდომარისთვის განკუთვნილი ეგრეთ წოდებული სერტიფიკატი მიიტანეს და წარწერით მთავარი გამყალბებელი გაუშვეს ბუშტები, რომელსაც შემაჯამებელი ოქმი ჰქონდა მიმაგრებული. Უმაღლეს საარჩევნო კომისია მიიღებს და დაადასტურებს აუცილებლად ეს ბუნებრივია შემაჯამებელ ოქმს, რომელიც იქნება საბოლოო ბეჭედი არჩევნების გაყალბებისადმი. Ჩვენ რა თქმა უნდა პროტესტის სახით მივალთ უმაღლეს საარჩევნო კომისიასთან და გავაპროტესტებთ ამ გაყალბების ახალ ფარცს და სპექტაკლს, რომელსაც ქართული ოცნება ჩაატარებს დღეს. Იქ გააპროტესტებენ ახალგაზრდები და გადასცემენ ბიძინაევანიშვილისგან სიგელს უსკოს ხელმძღვანელს. Ის დავალება, რაც ჰქონდა ბიძინა ივანიშვილისგან, რომ მოეპარა აჭარის მოსახლეობისთვის არჩევნები, ეს კარგად გააკეთა. Გაგრძელდება, რადგან ბიძინა ივანიშვილს აშინებს ბუშტები, გაგრძელდება ბუშტების აქცია. Ტრადიციული პერფორმანსი გრძელდება ბუშტების გაშვება. Ამით ჩვენ პროტესტს გამოთქვამთ იმაზე, რომ არჩევნები არის გაყალბებული და ესე ვაწვდით ხმას თონიკე რიშვატის. Ვეუბნებით, რომ შეხვდეს ხალხს და გაგვცეს პასუხი იმაზე, თუ რატომ გააყალბა არჩევნები და რატომ მოპარა ხალხს ხმები.